როდესაც გეიმინგ ლეპტოპზე ვიწყებთ საუბარს, ყველას გვახსენდება თხელი და მძიმე ლეპტოპები. თუმცა Asus-მა გადაწყვიტა, რომ ეს კონცეფცია შეეცვალა და მაქსიმალურად ცდილობს, რომ გეიმინგ ლეპტოპებს უფრო სუფთა ვიზუალი მისცეს და შექმნას არამხოლოდ გეიმერებისათვის, არამედ ისეთი ადამიანებისათვის, რომლებიც სხვა პროფესიით არიან დაკავებულები, მაგალითად არიან კონტენტ კრეატორები, ფოტო ვიდეო ედიტორები და ასე შემდეგ. დღევანდელი მოდელები არის Asus ROG Zephyrus G14 და G16 2024 წლის მოდელები, რომლებშიც გვაქვს განახლებული ვიზუალი და ნაკლებად გვანან გეიმინგ ლეპტოპებს მათი სუფთა დიზაინიდან გამომდინარე. დღეს ამ ორ ლეპტოპზე ვისაუბრებ და უფრო დეტალურად გაგაცნობთ მათ. როდესაც ხუს გავხსნით, პირველ რიგში შეგხვდება ჩვენი ლეპტოპი და ასევე ორი დამტენი, რომელიც არის 100-ვატიანი, პატარა დამტენი Type-C პორტით და მეორე უკვე ახალი სტანდარტის დამტენი, G14-ის შემთხვევაში 180-ვატიანი, ხოლო G16-ის შემთხვევაში 200 ან 240-ვატიანი ვიდეო ბარათი შესაბამისად. გადავიდეთ ამ ლეპტოპების დიზაინზე. პირველ რიგში დავიწყებ G14-ით, იმიტომ რომ ფიქრობ, ეს გაცებით უფრო საინტერესო იქნება კონტენტ კრეატორებისთვის, ან ისეთი ადამიანებისათვის, რომლებსაც შედარებით უფრო პატარა ზომის ლეპტოპი სჭირდებათ. გვაქვს ძალიან ლამაზი თეთრი ალუმინის კორპუსი. ზედა მხარეს ვხედავთ ეგრეთ წოდებულ slash lights, რომელიც ROG-ის პროგრამიდან შეგვიძლია ჩავშთოთ, და ქვედა მხარეს ძალიან მომწონს ROG-ის ლოგო და Republic of Gamers წარწერა, რომელიც ამოტვიფრულია ჩვენს ალუმინის კორპუსზე. ქვედა მხარეს ჩამოდივართ და უზარმაზარი გაგრილების მომენტები გვხვდება, ვინაიდან ლეპტოპ საკმაოდ კარგი გაგრილების სისტემა სჭირდება მისი ძლიერი ვიდეო ბარათიდან გამომდინარე. რაც შეეხება ზომებს, 1.73 სანტიმეტრის სისქის ლეპტოპია და წონაში არის კილოგრამი და 500, რაც მისი ძლიერი ვიდეო ბარათის გათვალისწინებით საკმაოდ ცოტა. პორტებსაც შეეხება, თითქმის ყველა პორტი გვაქვს. გვაქვს ახალი დამტენის პორტი, HDMI პორტი, Type-C პორტი, AUX-ი და ასევე mini SD ბარათის სლოტი. რაც შეეხება G16-ს, იწონის კილოგრამსა და 800-ს. პორტების გათვალისწინებით თითქმის იგივე პორტები გვაქვს, ერთი იმ განსხვავებით, რომ ამ შემთხვევაში უკვე სრული ზომის SD ბარათის სლოტი გვაქვს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ორივე ლეპტოპი უფრო მსუბუქი და თხელი გახდა და პლასმასის კორპუსი ჩაანაცვლა ალუმინის კორპუსს. ლეპტოპებს ხსნით და ხვდება ძალიან ლამაზი RGB კლავიატურები თავისი უზარმაზარი ტაჩპედებით, რომელიც მსლიანობაში ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელია. წინა მოდელის შემდეგ თითი სანაბეჭდი სენსორი გვაქვს ამოღებული, თუმცა დაგვრჩა Face ID. შესაბამისად გვაქვს 1080p რეზოლუციის ფონე კამერა, რომელიც მაღალხარისხში იღებს ვიდეოებს და ასევე მათში ჩაშენებული მიკროფონები, რომლებიც სუფთა ხმის ჟღერადობის გარანტიას გვაძლევს. ახლა ვიდეოს ვიღებთ G14-ით და ხმაც ისმის G14-ის მიკროფონიდან და თქვენ თვითონ გასაზღვრეთ თუ როგორი გამოსახულება და როგორი ხმა იქნება. გადავიდეთ ყველაზე მნიშვნელოვან დეტალზე ამ ლეპტოპების, ესენი არის მათი ეკრანები. რადგან გვაქვს თანამედროვე OLED პანელები მათში ჩაშენებული, G14-ის შემთხვევაში გვაქვს 3K რეზოლუცია და G16-ის შემთხვევაში 2K რეზოლუცია, რაც ჩემთვის პირადად გასაკვირი იყო, რადგან ვფიქრობ, რომ G16-ს რო 3K რეზოლუცია ქონდეს, უკეთესი იქნებოდა. ნუ PPI ამას საოცარი აქვს და გაცილებით უფრო მკვეთრი გამოსახულება აქვს G14-ის OLED პანელს. განახლების სიხშირეში, რა თქმა უნდა, არის განსხვავება. 120Hz-იანი განახლების სიხშირე გვაქვს G14-ში და G16-ში 240Hz-იანი განახლების სიხშირე. ახლა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ლეპტოპის ეკრანები კონტენტ კრეატორებისათვის, ფოტო და ვიდეო ედიტორებისთვის, რადგან გვაქვს DCI-P3 100%-ზე, რაც რა თქმა უნდა ისევ OLED პანელის დამსახურებაა. დაყონება გვაქვს 0.02 მილიწამი, რაც ასევე OLED პანელის ძალიან დიდი პლუსია. გვაქვს ისეთი პრემიუმ ფუნქციები, როგორიც არის Dolby Atmos და Dolby Vision. ორივე პანელი არის glossy, მათი არც ერთი არ გვაქვს. ჩემთვის პირადად პრიორიტეტული არის glossy, რადგან თითქოს უფრო კონტრასტულ ფერებს აჩვენებს glossy პანელი, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული. გადავიდეთ ამ ლეპტოპების ინტერნალ მახასიათებლებზე. დავიწყოთ G16-ით, რომელშიც გვხვდება Intel-ის ახალი პროცესორი Intel Core Ultra 7, რომელსაც ცალკე გამოყოფილი NPU აქვს, რომელიც AI დავალებების შესრულებაში ეხმარება ლეპტოპს. რაც შეეხება ვიდეო ბარათს, ამ კონკრეტულ მოდელში გვხვდება RTX 4070, თუმცა სხვა უფრო ძლიერი ვიდეო ბარათები შეგვხვდება G16-ში, 4080 და 4090-იც კი, ყველაზე ძლიერი ვიდეო ბარათი ბაზარზე. აი, რაც შეეხება G14-ს, აქ უკვე გვაქვს Ryzen-ის პროცესორი, Ryzen 9 8345HS, რომელსაც ასევე თალკე გამოყოფილი NPU აქვს და ამ შემთხვევაში ცხელნური ინტელექტის დავალებების შესრულება გაცილებით უფრო სწრაფად ხდება. G14-ში გვაქვს RTX 4070 ვიდეო ბარათი და ეს არის მაქსიმალური კომპლექტაციის ვიდეო ბარათი, რაც G14-ში შეგხვდებათ. თუმცა უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ წინა თაობის G14-ებში გვხვდებოდა უფრო ძლიერი ვიდეო ბარათებიც, მაგალითად RTX 4080 და RTX 4090, რადგან წინა მოდელები შედარებით უფრო სქელი იყო ვიდრე ახალი 2024 წლის G14. ოპერატიული მეხსიერება ამ კონკრეტულ მოდელებში G14-ის შემთხვევაში გვაქვს 32 GB და G16-ში 16 GB, მაგრამ ნუ ორივე მოდელი არის როგორც 16 GB-იანი, ასევე 32 GB-იანი.
შიდა მეხსიერება გვაქვს ორივე მოდელში 1 ტერაბაიტი PCIe 4.0 სტანდარტის შიდა მეხსიერებით. მართალია ის, რომ შიდა მეხსიერების გაზრდა შეგვიძლია და ერთი დამატებითი სლოტი გვაქვს ორივე ლეპტოპში, თუმცა ოპერატიული მეხსიერების გაზრდა არ შეგვიძლია, ისე მისი სისქინა გამომდინარე, ასე რომ სწორად უნდა გავთვალოთ თუ რამდენი ოპერატიული მეხსიერება გვჭირდება, რომ მომავალში პრობლემები არ შეგვიძლიოს. როგორც დიზაინით, ასევე ხმის ხარისხით შეგვიძლია ეს ლეპტოპი MacBook-ს შევადაროთ, რადგან ძალიან სუფთა და კარგი ხმა აქვს. სტანდარტული გამოყენებისას ლეპტოპს ხმა საერთოდ არ აქვს, მაგრამ როგორც კი თამაშობთ ამ რაიმე სხვა დატვირთვაზე ამუშავებთ ლეპტოპს, მაშინვე ქულერი უფრო სწრაფად იწყებს მუშაობას და ხმაც უფრო მეტად იზრდება. ყველაზე მეტად ამ ლეპტოპში რაც შეიძლება გეიმერებს მოეწონათ არის მისი OLED პანელი ძალიან კონტრასტული ფერებითა და დაბალი დაყოვნების დროით, რაც ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს, როდესაც ამ ეკრანზე ვთამაშობ. მას შემდეგ, რაც ეს ლეპტოპები დავტესტე, ერთ იდეამდე მივედი. მართალია, რომ გეიმინგ ლეპტოპების სახელებს ატარებს ეს კონკრეტული ორი ლეპტოპი, მაგრამ არა მხოლოდ გეიმინგისთვის არიან ისინი შექმნილები. ძალიან კომპაქტურია, შესაბამისად მისი გადაადგილება ძალიან მარტივია, ასევე ძალიან კარგი OLED ეკრანი აქვს, შესაბამისად ფოტო ვიდეო ედიტორებისთვისაც იდეალური იქნება ეს ლეპტოპი. მაგრამ თუ თქვენთვის უფრო პრიორიტეტული არის გეიმინგი და დიდად არ მოძრაობთ, არ გიწევთ ლეპტოპის ერთი ადგილიდან მეორეზე გადატანა, ამ შემთხვევაში ფიქრობ სტრიქსის ხაზი თქვენთვის უფრო საინტერესო იქნება, რადგან სტრიქს სერიაში ვიდეო ბარათისაგან უფრო მეტ შესაძლებლობებს მიიღებთ ვიდრე ზეფირუსის სერიიდან. როგორც ყოველთვის, თუ დეტალური ფასები და კონფიგურაციები გაინტერესებთ ამ ლეპტოპების შესახებ, ვიდეოს ქვეშ მითითებული იქნება ლინკი, რომელზეც შეგიძლიათ გადახვიდეთ და უფრო დეტალურად გაეცნოთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყვეთ, ჩვენი არქის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიცდეთ. მე კი ისევ შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.